გამარჯობათ, ხალხო, ცოტა ჩაბნელებული ვიქნები დღეს, თუ ავანთო. არა, ავანთებ, ესე იყოს მაინც. მეორე შუქის ანთება მეზარება. ესე იგი, სკინების კლუბში ვართ, მე, კაზანჯა, გრიგალა და დამიუთებული არის ქუთაისელი კაბია. რადგან 1000-ით რამოდენიმეჯერ არ გაგვიმართლა, დღეს ვცადავთ 2000-ით. იცოდე უფასოს გავხსნი და მაგამდე მოიფიქრეთ თქვენ რა გავხსნათ. ოპ, ეს ძვირი ღირს? რატოა ვარდისფერი გთხოვთ? კაი, ესე იგი მითხარით აბა? ის რაღაცა ის ის დღეს თუ რაღაცა. მე this is the major-ი მინდა ჯერ ძმა ძმა. დავაი. ორი. ორი ცალი ეს იმენა ორი მინდა. მეიჟორი. აა, დავაი. რამდენი ხანი ტრიალებს, მაგრამ რა ხდება? რაღაცა კაი საქმეს ამბობ. არა. კაი, იყოს ესენი შევინახოთ დასააპგრეიდებლად. ეს არ არის, ეს სამერქაბ ჩემფი. აო? ეს რატო წერია ან გათიშული. რაღაცა ყუთებს წერია ან. კაი, გრიგალ, შენ თქვი. ერთი გამიხსენი ის 91-იანი მეტი არ მინდა მე. ერთი ცალი და ვსა. ოი, ერთი ცალი ეგი. მაილსტრომი. მაილსტრომი ძალიან დიდი ხანია არის ეს კეისი. ბეთლებს ამითი ვაკეთებდი ხოლმე, ბეთლს გარდი 50 დოლარი ღირს დაშინელება. ძალიან ცუდი ხანი. კაი. მაშინ ჩემთვის გავიხსნი ამას, მეფის ტახტში რო ვარ. Welcome to the jungle-ს ვაგდებ ეხა. რავი, ესე გადავწყვიტე რა. ვაიმე ფეიდი რა. აი რა. კაი, დავაი, მითხარით თავიდან. თავიდან იწყება ყველაფერი. დავაი, თქვით აბა. ხელთათმანის ყუთი ვნახოთ რა, ხელთათმანი მინდა რა მარტო აგერ კლოვები. აი სადა? ეს იაფი იყო ძალიან და დაიკიდა. ხელთათმანის ყუთი? ხელთათმანები რო. ხელთათმანის ყუთი მე ვაფშე არ ვიცი აქ ესე. აგერ არა სამი და რაღაცა ღირს. კაი, არ მინდა. აი, აგერ. აი. აჰა, ორ ცალს გაგიხსნი სამაგიეროდ. იქნებ რამე გეისროლოს ძამა. ვაისი გვინდა ერთი ან კრიმსონ კიმონო. მიდი ბიჭო, ერთი რაღაცა იკადრე. ის მე მგონი კაია. არა. არა. არც ერთი არ არის კაი, მაგრამ არა უშავს. ვასკას კეთილების სახელზე. ჩემი. უკვე კაი რაღაცეები აუ რა კაია მართლა ხო. მე მოთხი არ დააგდოს. აუ, ხო. ხარ და უფაზა ერთი თან. აუ, კაი რა, უკან დაეგდო ის, ბარე მოდი ერთით ვცადოთ რა. აუ, ექსკლუზივი დაეგდო, რა მოხდებოდა? ე, გატეხე. ექსკლუზივებიც არის ხო? ხო. მიდი, მიდი, მიდი. ოპ, აუ, ეს ხსნები იაფია ძალიან. აი რა. ფექტორინი თუ არა ძალიან. აპგრეიდი 5x და წევიდა. ქვემოთ უნდა ჩამოგედი. ხო, რაღაც ნელა დაიწყო ძალიან. ქვემოთ აქ ხო გითხრა. კაი კეისი ჩანს სხვათა შორის. კი, მაგრამ არ არის ახლა. ო, სკელეტონი. გაჩერდი, კარგია, კიდე კაია. 1000 რაღაც ღირს 1000 რაღაც ღირს, კი, აქ ვნახე წეღანაც. კაი. სკელეტონებს რას ისვრის? კარგი, კარგი, კარგი. მოდი ეხლა რა ვქნათ, ცე? სამი ცალი, სამი ცალი ეს ოთხი არ მოგდეს. არა. ოთხი არ არა. აა, მცირე. 10 დოლარი, 15 დაგვაკლდა. ნუ ამბობ, ვალუტას. დავაი რა. არა, გავჩუქეთ. დანა, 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 დანა. ოპა, არაფერი. მაგრამ 90. აი რა. სულ მარცხნივ გავუშვი. აი ეგრე. მეც ეგრე მიგრძნობდა გული. ორს რო გიგრძნობდათ გული ახლა? აი შენი დედაცვა. ზუსტად გიგრძნობდათ. კაი, მოდი ეხა აი ესე ვქნათ. აპგრეიდი და აი ესენი შევყაროთ. იდეაში რო დავფიქრდეთ, პროფიტში ვართ. ორი და მოდი. კი, 2x, ეს. უწევს. და ახლა თუ არ ქნა, მერე ხუთი უწევს მაქეთ. ეგა, ხო? არა. არა? კი, ხო? არა. თუ შენი. ხუთი უწევს ახლა იმენა ვა, ეს არ არის კაი ამბავი. ეს ვერ არის ერთი ჩადე რამე ის და კარგი 5x-ზე იმასკენ ამბავი. ბექა, ზემოთ. ერთი ჩავდო რას ნიშნავს? 800-იანებია და. ვა. ოი წერან გაბაგული იყო ის. ეგ ორივე რო გადაცვალო, მოდი, ორი. იდეალურია, კაროჩე. ჩემი აზრით კარამბიტში უნდა გადაცვალო აი. რა ხდება ძმა? ორ სვლით ორში? არა ბექ გაგებაგა რავი, ესე ვქენი და. არა ბექ ქვემოთ ნახე, ის გაქვს ჩასაწერი. არა ბეჭო, რა მაქვს ჩასაწერი? ჩასაწერი? არაფერი არ მაქვს არა თუ გინდა რო აარჩიო მე. საიცა აქვს ჩასაწერი ჩვენთან. ეგაა. და ჩაწერა აგერ. ეს უკვე ჩვენ დავარდა. ეს უკვე თემაა. ანუ, კიდე რო იმიტომ ქვემოთ რომ ააგდო მაინც და ზემოთ არ აიტანა? არა, ზემოთ აიტანა კაზანჯახ, მეტი ზემოთ რა უნდა აიტანოს. ეხლა უყურე რას ვშვებით, გადავდივართ. არ ვიცი, სად უწევს ეხლა ნაღდად? მე ვერ გეტყვი. შენ შეიძლება იცოდე. ჩემ პროფილზე რატო არ ვარ, რავი. აგერ. ამას ეხლა გავაჯმევინებ და ეხლა გავაკეთებთ ჩვენ ბეთლს. დავაი, მითხარით ეხლა მოაყარეთ რას ფიქრობთ? მეიჟორი 3, 4, ოვერთაიმსი 2. მითხარით თან. ის უნდა ჩასვა ყველა ვარიანტში ერთი, ორი ან სამი ცალი. დანები რამ აწყარა? მაგას უეჭველი ჩავსვამ. მითხარი რომელი იყო ეგ? უეჭველი უნდა ჩასვა. არ მახსოვს. რაღაციანი იყო. ო, ეს რა ლამაზად სამასიანებში უნდა ეძებო ბექ. სვეტში არც მე შემიხედო. რატო არავინ შევხედეთ? იქ მიუთითე ზემოთ 300 მე იმ ფოტოზე ვიცნობ 300 რაღაც. 300 რაღაცა არა, 300 რაღაცა იყო? კი, ეგრე მა. აჰა, ესაა, კაზანჯი. ესენია სულ. არა, 280 ხო არ ღერდა. რაღაც ეგრე მახსოვს უფრო. სხვა რაღაცები ნახე შენ და მე გაგიჩეკავ ახლა. ბოლოს ჩააგდე, მიდი ეგ მაინც კაი იყო. ხა ეს არ იყო კაცო? ეს იყო ძმა. ხო, რა 300 მახსოვს, 300. ესე. ერთიც დავამატოთ. გემ მიინინგი. და ეგრე ერქვა ბექ, ხო ეგა? გემ მაინინგი. ოპა, ოჰო, ექსკლუზივი ჩავრთოთ და ის. რო? აუ, ისინი ამ წამს შეიცვალა თანხები რაღაც. ერთი რამე ამოაგეღე. ერთი რაღაც ამოგეღო. როგორ ამომეღო ერთი? გიჩვენებდა იქ მინუსი გაკეთებინა ერთ ქეისზე. და კიდე რა. ნიჩიო, ახლან გაკეთე. ეს ქეისი ვაფშე არ მევასება არადა. რა რატო ვამატებთ ყვილად? ახალი ჯობია ისევ ჩაამატო ხოლმე ყოველთვის, ვიდრე აი ეგ სისულელეები, როგორც ახლა ეს დავამატე მაგალითად და არ მინდა. აი მაგალითად, აი ეს დავამატოთ, ეს მომეწონა წეღან, ესეც იყოს, რატომაც არა. კიდო. ცოტა არის და ეს გლოუსის დავამატოთ ერთი სამი ცალი. არა, სამი ბევრია. ერთი ცალი იყოს, არა, ასაჭიროს სამი ცალი და 10 ცალი. სადაა ეს ჯემიც მობას გაფისე, გაქვს რა აგერ ერთი სამი ცალი ეს იყოს. მერე ესე გვქონდა ჩვენ მითითებული და ვიყავით ფანტასტიკი დავამატოთ ერთი და მოდი დავამატოთ აქედან ეს მოგვდის. კი ბატონო, დავაი. ექსკლუზივი კიდე კაი გამახსენდა და წავედით. ეხლა ხალხო, ეს თუ მოვიგეთ, ძალიან ბევრს მოვიგებთ. შანსი არ არის აქ, რომ ჯერ ექსკლუზივი რო არ დააგდოს და მერე კიდე რამე მაგარი რო არ გაისროლოს. ანუ ისეთი ქეისებია ფიზიკურად შეუძლებელია რო არ დააგდოს რა. დაახლოებით საიდან იწყება კაი ქეისები? აი ამის მერე. ამის მერე იწყება ყველა მაგარი. სხვათა შორის ეს მაგარია, ექსკლუზივი თუ გაისროლა ძალიან მაგრებია. მაგრამ მაინც აქ არაფერი არაა რა დიდი. იქ შეიძლება ნებისმიერ სროლაზე ამაზე მეტი დააგდოს. წავიდა. შორის ძალიან ლამაზი ჯესპი. აი ეხა იწყება. აი ეხა იწყება ყველაფერი. მიდი რა. ავეპე რამე. დაბლად ეს ერთი ჰიდრა. ADM 4 რა. აუ ესაა სერიოზული ძალიან. მიდი რა. კარგი ხარ, კარგი ხარ, კარგი ხარ. მიდი ბიჭო. ბლუ სპორტი კაი ხარისხი? არ გვაწყობდა ეს. რებელი და. საშინელება. დავაი. ხო, აი აქ ერთი კაი სკელეტონი. ნიჩივო. საშინელება. მიდი ბიჭო. საშინელება. მიდი ბიჭო, რამე გააძრე. კაი. კაი რა, ღა იმას. მიდი ბიჭო. ძალიან დიდი შანსი გვაქვს. კაია ეს. მიდი ბიჭო. აი აქ რამეც ეხა კაი და. დედავადი. ვა, ხო არ გადა, არ მეგონა ეს ამდენი თუ იყო. შენ მოიგე ყველა ვარიანტში. არა ბიჭო. არა მგონია. მოჭველი შენ მოიგე, ბიჭო. ვაუ! დუბლებ რატო? მაგრამ უფრო მეტი უნდა არ ექნა მეგონა. რაღაც. ძალიან. მაგრამ რადგან ძალიან დიდი ხანია არ დაგვიმთავრებია მოგებით ხალხო, მე მინდა რომ დღეს ამ ვიდეოს ესე დავასრულოთ. იმიტომ რომ ანუ იმდენი ხანია ესე არ დაგვიმთავრებია, ჯობს ესე მოვრჩეთ და აქედან გავაგრძელოთ შემდეგი ვიდეო და უკვე 10-ისკენ გავიწიოთ რა. ვთროვებით შემდეგ ვიდეომდე..